წმინდა გიორგის ხსენების დღეს ქუთაისის უქიმერიონის ბაზილიკურ ტაძარში ღია ცის ქვეშ აღნიშნავენ. მე-10 საუკუნის უქიმერიონის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი ბაგრატის კომპლექსში შედის. ასეთ პირობებში ტაძარში წირვა-ლოცვა გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან აღევლინება. Polში, ინვაში, ხარში, ნებისმიერ ზეში, ყველა ნებისმიერ აღნიშნში წირვა-ლოცვა მიმდინარეობს. წმინდა გიორგის ტაძრის მრევლს არსებული ნანგრევების რესტავრაციის და შენობის გადახურვის სურვილი აქვს. ტაძარი ასეთ სანიმუშო ადგილზე მდგარი. ჩემი აზრით სასურველი იქნება ამის აღდგენა. კვლავ ეკლესიის აშენება ან ამ საფუძველზე ახლა დაშენება. ტაძრის მოძღვარი მამა ზინობი ამბობს, რომ დანგრეული ეკლესიები მოწესრიგებული და გადახურული უნდა იყოს. და მათ მიმართ ყურადღება ხალხმა უნდა გამოიჩინოს. მამა ზინობის თქმით, ვეთავად 20 წლის განმავლობაში მსგავს პირობებში წირვა-ლოცვას უკვე შეეჩვია. 1993 წელს რო ვეკურთხე, იქედან მოყოლებული, ხო, მე სულ ღია ცის ქვეშა ვარ. მერთის სიყვარული, ჩემი ქუთაისის სიყვარული და ჩემი ხალხის და ჩემი წინაპრების. ეს მაზრიელს, მეტი არა. ასეთ ლოცვას და წირვას უფრო ისმენს უფალი ღმერთი. რესტავრატორი ნესტან თათარაშვილი იხსენებს, რომ უქიმერიონის გორა გასულ საუკუნეში აკადემიკოს ვახტანგ ცინცაძის ხელმძღვანელობით მთლიანად გაიწმინდა. ტაძრის იატაკის გასუფთავების შემდეგი მე-7 საუკუნის ბაზილიკური ტაძრის ნანგრევები აღმოჩნდა. ნესტან თათარაშვილი ამბობს, რომ ამჟამად ტაძრის აღდგენა შესაძლებელია, მაგრამ ბაზილიკური ტაძრის ნანგრევების ჩვენება თანამედროვე საშუალებების გამოყენებით უნდა მოხდეს. ბაზილიკი ძალიან ადვილად შეიძლება. ეხლა არის უამრავი საშუალება ამის რომ გამოვაჩინოთ ეს. ამის